რა შეგიძლიათ უთხრათ ჩვენს აუდიტორიას მეოთხე, მეხუთე დოზებზე, ბუსტერ დოზაზე? ფიქრობთ, რომ ეს დამატებითი დოზები დაგჭირდება? ომიკრონის წინააღმდეგ თავდაცვისთვის ვაქცინის 3 დოზა აუცილებელია. და სავარაუდოდ საჭირო იქნება mRNA ტიპის ვაქცინის 1 დოზის დამატებაც. ამის შემდეგ საჭირო იქნება თუ არა გრიპის ყოველწლიური ვაქცინის მსგავსი ყოველწლიური ბუსტერები. ამ ეტაპზე ძალიან გაურკვეველია. მაგრამ ამჟამად დაზუსტებით ვიცით, რომ ვაქცინას ვირუსის წინააღმდეგ ისეთი თავდაცვა აქვს, რომელიც დროთა განმავლობაში მცირდება. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ ბუსტერები დაგჭირდება, მაგრამ რა სიხშირით ამ დროისთვის უცნობია. რამდენად მზად აღმოჩნდა ამერიკის შეერთებული შტატები პანდემიისთვის? ახლა თუ შეაფასებთ, რის თქმა შეგიძლიათ? სად იყო ყველაზე დიდი სისუსტე და რა აღმოჩნდა მთავარი გამოწვევა? მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ჯონს ჰოპკინსის საყოველთაო ჯანდაცვის სკოლის გამო შეერთებული შტატების შესახებ ფიქრობდნენ, რომ პანდემიის წინააღმდეგ მსოფლიოში ყველაზე კარგად მომზადებული ქვეყანა იყო, რეალურად აღმოჩნდა, რომ როდესაც SARS-CoV-ის მსგავსი მასშტაბური პანდემია განვითარდა, ეგრეთ წოდებული ყველაზე კარგად მომზადებული ქვეყნებიც კი ძალიან დაზარალდა. ამას ისიც ადასტურებს, რომ შეერთებული შტატები ძალიან ახლოს არის 1 მილიონ გარდაცვლილთან. ასე რომ შეერთებული შტატების ყველაზე დიდი წარმატების ისტორია მისი მეცნიერული მიდგომაა. უნარი იმისა, რომ ვირუსის აღმოჩენიდან 1 წელიწადზე ნაკლებ დროში შეგვემუშავებინა და დაგვენერგა ძალიან მაღალეფექტური და უსაფრთხო ვაქცინები. ნამდვილად უპრეცედენტო პოზიტიური მიღწევა იყო. მსგავსი რამ აქამდე არასდროს გვინახავს. საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით სისუსტეები ნამდვილად გვქონდა, მაგრამ სამეცნიერო მიდგომა ნამდვილად ძალიან შედეგიანი იყო.